მოგესალმებით, ჩვენ განვაგრძობთ საუბარს ეზეკიელის წიგნზე და დღევანდელი განხილვის თემა იქნება წიგნის მერვე თავი, ეზეკიელის მიერ დაწერილი წინასწარმეტყველების მერვე თავი. კვლავაც შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ეზეკიელის წინასწარმეტყველება ყველაზე უფრო რთულად განსამარტი წიგნია ძველი აღთქმის წიგნებს შორის. აქედან გამომდინარე, ეკლესიის მრავალი მოძღვარი აღნიშნულ სწავლებას, აღნიშნულ წინასწარმეტყველებას გვერდსული და ჩვენ წინა გადაცემებში შევნიშნავდით, რომ წმინდა გრიგოლ დიალოგოსი და ნეტარი იერონიმე ეზეკიელის წიგნის კომენტარებს გვაწვდიან, თუმცა ეს კომენტარები არასრულია, გამომდინარე იქიდან, რომ ისინი მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე თავს განმარტავენ. წმინდა გრიგოლ დიალოგოსი დასაწყის ნაწილს ეზეკიელის წიგნისა, ხოლო ნეტარი იერონიმე დასასრულ ნაწილს, ესე იგი რამდენიმე თავს ბოლო ნაწილისა ეზეკიელის წიგნის. როგორც აღვნიშნეთ, დღევანდელი საუბრის თემა იქნება მერვე თავი. კვლავ შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ ეზეკიელი მოღვაწეობს არა სამშობლოში, არა იუდეის სამეფოში, განსხვავებით იერემია წინასწარმეტყველისაგან, არამედ 587 წელს ძველი წელთაღრიცხვისა, იგი წაყვანილი იქნა ქალდეაში, ბაბილონის იმპერიაში და მისი სამკვიდრებელი ადგილი არის ქალაქი თელ-ავივი. აი სწორედ თელ-ავივში აღესრულება ის მოვლენები, რომელიც აღწერილი არის მისი წიგნის მერვე თავში, რაზეც დღეს მოგვიწევს საუბარი, და ეს მოვლენები ასეთნაირად ვითარდებოდა. როდესაც მასთან სახლში შეკრებილები არიან უხუცესები, იუდეველი უხუცესები, გადასახლებაში წაყვანილი ებრაელი უხუცესები, მიმდინარეობს გარკვეულ საკითხებზე მსჯელობა და ამ შემთხვევაში საუბარი არის იუდეველიერის მძიმე ყოფაზე, იმ ყოფაზე, რომელშიც ერთი მხრივ გადასახლებული ებრაელები იმყოფებიან და მეორე მხრივ ის უმძიმესი ვითარება, რაც იუდეის სამეფოში სუფევს. ჩვენს ტელემაყურებელს აქვე მიუთითებთ, რომ ამ პერიოდისთვის, ესე იგი მერვე თავში აღწერილი მოვლენების დროისთვის, იერუსალიმი ჯერ კიდევ არ არის დაცემული, ესე იგი ნაბუქოდონოსორს ამ პერიოდისთვის იუდეელთა დედაქალაქი, იუდეის დედაქალაქი არ დაუპყრია. აქედან გამომდინარე განხილვის თემა, მსჯელობის თემა, საუბრის თემა გახლავთ სწორედ აი შორეულ სამშობლოში, იუდეაში მცხოვრები ებრაელების ბედი და როგორც აღნიშნეთ, გადასახლებაში ქალდეაში ყოფი იუდეელთა ვითარება. აი ამ საუბრის დროს, ესე იგი ურთიერთობის დროს, როგორც ამას თავად წინასწარმეტყველი აღწერს, მასზე იყო უფლის ხელი, ესე იგი მას ეცხადება უზენაესი ღმერთი და ეზეკიელი სასწაულებრივად აღტაცებული იქნება ქალდეიდან, ესე იგი ბაბილონის იმპერიიდან, ქალაქსაც დავაკონკრეტებ და კვლავაც გავიმეორებ, თელ-ავივიდან და იგი გადაინაცვლებს ქალაქ იერუსალიმში. ეს არის სულიერი ხილვა მის მიერ აღწერილი და მიზანი, თუ რატომ საუბრობს წინასწარმეტყველი ყოველივე ამაზე, არის ის, რომ გადასახლებაში მყოფმა ებრაელებმა გააცნობიერონ, შეიმეცნონ, თუ როგორია სულიერი მდგომარეობა სამშობლოში დარჩენილი იუდეველებისა. როგორც წინასწარმეტყველი მოგვითხრობს, საღვთო განგებულებით იერუსალიმში სულიერად გარდანაცვლებულმა ეზეკიელმა მოიხილა 4 ადგილი და 4-ვე ჩვენ მიერ ხსენებული ადგილი უკავშირდება იერუსალიმის ტაძარს. აქ ჩვენ ცოტახანი უნდა შევჩერდეთ თხრობისაგან, ესე იგი თავი შევიკავოთ და ძველი აღთქმის სხვა ნაწილზე გადავიდეთ, კერძოდ მეფეთა წიგნებზე, სადაც მოთხრობილი არის, თუ როგორი იყო იერუსალიმის ტაძრის განლაგება. გამომდინარე იქიდან, რომ ეზეკიელი თავის ხილვაში 4 ადგილს აღწერს და 4-ვე მათგანი, როგორც შევნიშნეთ, იერუსალიმის ტაძარს უკავშირდება. ტაძრის აშენებისას განლაგება მოხდა შემდეგნაირად. უპირველესად შევნიშნავთ, რომ ტაძარი სამი ნაწილისაგან შედგებოდა. ეს იყო წმინდათა წმინდა, რომელიც დასავლეთისკენ იყო მიმართული. შემდგომი ნაწილი ეს იყო წმინდა, ესე იგი წმინდათა წმინდა შემდგომ მდებარეობდა ის ნაწილი, რომელსაც წმინდა ეწოდება და გარედან ყოველივე ამას, ესე იგი ამ ნაგებობას, წმინდათა წმინდასა და წმინდა შემოსაზღვრავდა ტაძრის ეზო და ამ სახით სამი ნაწილით იყო წარმოდგენილი იერუსალიმის ტაძარი. თუმცა აქვე უნდა შევნიშნოთ, რომ ეზო იერუსალიმის ტაძრისა ორად იყო განყოფილი თავის მხრივ, კერძოდ ეს იყო შიგნითა ეზო და გარეთა ეზო. გარეთა ეზოში მხოლოდ საერონი შედიოდნენ, ხოლო შიგნითა ეზოში უფლება ჰქონდა შესულიყვნენ მხოლოდ ლევიტელებს. ესე იგი საერო ადამიანებს, ჩვეულებრივ იუდეველებს შიგნითა ეზოში შესვლის უფლება არ ჰქონდათ. ტაძრიდან ჩრდილოეთის მხარეს განთავსებული იყო სამსხვერპლო, სადაც ყოველდღურად იწირებოდა შესაბამის მსხვერპლი, მსხვერპლი, რომელიც ძველი აღთქმის რჯულის მიხედვით იყო განსაზღვრული. აი სწორედ აღტაცება ეზეკიელისა და გადანაცვლება იერუსალიმში დაკავშირებული არის აი ჩვენ მიერ წარმოდგენილ თხრობასთან, აღწერილობასთან იერუსალიმის ტაძრისა და პირველი ადგილი, რომელიც ახსენა ეზეკიელმა, ეს გახლდათ გარეთა და შიდა ეზოს, ესე იგი ტაძრის გარეთა და შიდა ეზოს შუა ადგილი, კარიბჭე, რომლითაც ხდებოდა ერთი მიდამოდან, ანუ გარეთა ეზოდან შიდა ეზოში მოხვედრა, შესვლა. აი სწორედ ამ კარიბჭეში აღმოჩნდება წინასწარმეტყველი ეზეკიელი. იგი გარედან შიგნით იმზირება, ესე იგი შიდა ეზოს მხარეს იმზირება, ესე იგი ტაძრის მხარეს იმზირება და სამსხვერპლოს გვერდზე, როგორც თავადვე შენიშნავს, მან დაინახა შურის კერპი, ასეთი ტერმინი არის მოხსენიებული.
შურის კერპში განმარტებლები ვარაუდობენ, რომ უნდა მოიაზრებოდეს აშერას კერპი, ეს ცნობილი კერპი, რომელიც არაერთგზის არის ნახსენები მეფეთა წიგნებში და ზოგადად ძველი აღთქმის წიგნებში და სწორედ ამის თაობაზე გვაუწყებს წინასწარმეტყველი ეზეკიელი. ამით აი ეს პირველი სანახაობა მის მიერ განჭრეტილი დასრულდა და წინასწარმეტყველი ამჯერად უკვე გადადის მეორე აღწერილობაზე, ესე იგი იმაზე თუ რა ახილვინა მას მეორე გზის უფალმა. თხრობა ასეთნაირად არის წარმოდგენილი, უფალი მიუთითებს ეზეკიელს, რომ მან შიდა და გარეთა ეზოს გამყოფ კედელში არსებული ნახვრეტი გააფართოვოს, ესე იგი წინასწარმეტყველმა განჭრიტა, რომ გარეთა და შიგნითა ეზოს გამყოფ კედელში ნახვრეტი ჩანს და სწორედ ეს ნახვრეტი უნდა გადიდდეს მის მიერ. წინასწარმეტყველი აღნიშნული მოქმედების განხორციელების შედეგად აღმოჩნდება აი ამ კედლის შიგნით და იგი ხედავს საიდუმლო კარებს. ასე გრძელდება თხრობა, ასეთია აღწერილობა. უფალი მას მიუთითებს, რომ წინასწარმეტყველმა გახსნას საიდუმლო კარები, ეზეკიელი ექვემდებარება საფრთხეებას, საიდუმლო კარები იხსნება და როგორც თავად აღნიშნავს, ის აღმოჩნდა საიდუმლო ოთახში. ოთახში, რომლის კედლებზეც მრავალი წარმართული ღვთაება, წარმართული კერპი იყო გამოსახული, დახატული, წინასწარმეტყველმა მიმოიხედა ხსენებულ ოთახში და მან იხილა 70 ებრაელი უხუცესი, ესე იგი 70 იუდეველი უხუცესი, რომლებსაც ხელში საცეცხლურები ეჭირათ და ისინი სწორედ ამ კერპებს, კედლებზე გამოსახულ კერპებს მიაგებდნენ თაყვანს. ამის შემდგომ უკვე წინასწარმეტყველი მოგვითხრობს მესამე ხილვის თაობაზე, ესე იგი მესამე ადგილის შესახებ, თუ რა ახილვინა მას უფალმა და გვეუბნება, რომ ამჯერად ღმერთმა მიუთითა გასულიყო გარეთა ეზოში, კერძოდ იმ ნაწილში, სადაც ქალების განსათავსებელი ადგილი იყო, იუდელთა ტაძარში დედაკაცები, ქალები ცალკე დგებოდნენ და სწორედ ამ ადგილზეა ხაზგასმა, ამ ადგილზეა მითითება. ეზეკიელი აღმოჩნდა ხსენებულ ადგილზე, მივიდა აი ამ ადგილზე და მან იხილა ებრაელი ქალები, როგორც თავად ამბობს, თამუზისთვის მოტირალნი. ესე იგი, მან იხილა თამუზისთვის მოტირალი ქალები, ასეთი სახის თხრობაა წარმოდგენილი ტექსტში. აქ ორიოდე სიტყვა უნდა ვთქვათ ალბათ აი ამ სახელზე, ტერმინზე თამუზი. როგორც ამას განმარტებლები მიუთითებენ, თამუზი იყო შუმერული ღვთაება, შუმერულ მითოლოგიაში ესე იგი გადმოცემული უწყება, აი ამ თამუზის შესახებ ასეთნაირად გახლდა წარმოდგენილი. თამუზის გარდაცვალებას უკავშირდებოდა და კვლავ აღდგომას უკავშირდებოდა წელიწადის დროთა მონაცვლეობა. კერძოდ, თამუზის სიკვდილისას ჩვენთვის ცნობილი 4 დროიდან ზამთარი დგებოდა, რადგან თამუზი ქვესკნელში ჩადიოდა, შეოლში ჩადიოდა, თუ კი ებრაულ ტერმინს გამოვიყენებთ, ხოლო გაზაფხულის პერიოდი, როდესაც ყოველივე ყვავილობას იწევს, ეს დაკავშირებული იყო სწორედ თამუზის აღდგომასთან, შეოლიდან ამოსვლასთან. შესაბამისად, აი ამ მითოლოგიურმა უწყებამ, აი ამ ძველმა გადმოცემამ, რომელმაც საკმაოდ მძლავრად გაიდგა სხვადასხვა წარმართულ ტომში ფეხი, შემოაღწია იუდეველთა შორისაც. და სწორედ ამის თაობაზე მოგვითხრობს წინასწარმეტყველი ეზეკიელი, რომ ებრაელი ქალები, რომლებიც წესით დაქვემდებარებულნი უნდა იყვნენ რჯულს, იუდაურ რჯულს, ყველანაირად ემორჩილებიან, ესე იგი, იმ კანონებს, იმ განჩინებებს, რაც წარმართულ სამყაროში არსებობს. აი ამის შემდგომ უკვე წინასწარმეტყველი გადადის რიგით მეოთხე ხილვაზე. ის ამბობს, რომ უფალ მამას შიდა ეზოში შესვლისკენ მიუთითა, ეზეკიელი შედის ტაძრის შიდა ეზოში და ხედავს 20 ადამიანს, 20 პიროვნებას, რომლებიც ზურგით არიან შექცეულნი ტაძრისკენ, იერუსალიმის ტაძრისკენ, ესე იგი წმინდისაკენ და წმინდეთა წმინდისაკენ და ეთაყვანებიან მზეს. აი ასე სრულდება მერვე თავში წარმოდგენილი აღწერილობა ეზეკიელის მიერ ნანახი და მიზანი ყოველივე ამისა, როგორც ეს დასაწყის ნაწილში შევნიშნეთ, იყო ის, რომ ეზეკიელის თანამედროვე ებრაელებს, გადასახლებაში მყოფ იუდეველებს გაეცნობიერებინათ, რომ ძალიან მალე, მოახლოებული 586 წელი, 586 წლამდე დაახლოებით 3-4 წელი რჩება ამ გამოცხადებიდან, აი ამ უწყებიდან, როდესაც შეიმუსრება იერუსალიმი, შეიმუსრება იუდეის სამეფო. ეს სწორედ იმ ხალხის დანაშაულია, იმ ხალხის, ესე იგი, ცოდვისმიერი გულისტკმების შედეგია, რომლებიც მიუხედავად სამშობლოში დარჩენისა, მიუხედავად რჯულის არსებობისა, კვლავაც მთელი არსებით მიიჩქარიან და მიისწრაფვიან წარმართული მსახურებებისკენ, წარმართულ გარემოში არსებული ღმერთებისკენ. დღევანდელ გადაცემას აღნიშნული უწყები დავასრულებ მომავალ შეხვედრამდე.